COVID გადატანილ პაციენტებზე დაკვირვება ცხადყო, რომ საჭიროა COVID-ის შემდგომი ჯანმრთელობის მონიტორინგი და გარკვეული სიმპტომებისა თუ სინდრომების დიაგნოსტირება და დროული გამოვლენა იმ დარღვევებისა, რომელიც შეიძლება გამოიწვიოს COVID ინფექცია. COVID გადატანილი რევმატოლოგიური პაციენტებისთვის და არა მხოლოდ რევმატოლოგიური პაციენტებისთვის დამახასიათებელია რბილი ქსოვილები, სანუ კუნთებისა და სახსრების ტკივილი და ხშირად პაციენტები ამას გამოხატავენ, რომ ყველაფერი ტკივათ, მოძრაობა მათთვის არის გართულებული გარკვეულ წილად, ღამე ლოგინში ისინი ვერ პოულობენ ადგილს აი ამ ტკივილების გამო. ამას სამედიცინო ენაზე ართრალგია და მიალგია ქვია და ეს საკმაოდ ხშირი სიმპტომია, რომელიც COVID-ის გადატანის შემდეგ რჩებათ ადამიანებს. COVID-ის შემდგომ თუ დარჩა პაციენტს რაიმე გარკვეული ჩივილი, არ აქვს მნიშვნელობა ეს მსუბუქი იქნება თუ შედარებით უფრო მრავალფეროვანი, აუცილებლად უნდა მიმართოს COVID-ის შემდგომი ჯანმრთელობის ცენტრს. უმჯობესია რა თქმა უნდა ამ ცენტრისადმე მიმართვა, იმიტომ რომ აქ ექიმები გადამზადებული არიან სპეციალური პროტოკოლების მიხედვით და ზუსტად იციან თუ როგორ გამოავლინონ COVID-ის შემდგომი დარღვევები და მას უკან მდგომი გარკვეული კლინიკური სინდრომები. შესაძლოა, რომ კვლევების შემდეგ გამოვლინდეს, რომ არავითარი ფიზიოლოგიურ ბიოქიმიური დარღვევები არ არის, თუმცა აქვს ადამიანს ჩივილები. ასეთ შემთხვევაში მას ესაჭიროება, ამას ეწოდება ფსიქოსომატური სიმპტომატიკა და ამას ესაჭიროება ფსიქოლოგის და ფსიქოთერაპევტის დახმარება, რასაც ასევე COVID-ის შემდგომი ჯანმრთელობის ცენტრები თავაზობენ პაციენტებს. ხშირად ისმება კითხვა იმის შესახებ, რომ COVID-ის შემდგომი დარღვევები და გარკვეული სიმპტომატიკა რამდენად არის ასოცირებული COVID-თან და ისედაც განუვითარდებოდა თუ არა პაციენტს ეს აღნიშნული ჩივილები. ამაზე პასუხი არც თუ ისე ძნელია, მარტივად თუ ეს სიმპტომები მას არ ჰქონდა COVID-ამდე და შემდეგ გამოჩნდა, აშკარად ასოცირებულია COVID-ის გადატანასთან, თუმცა აქვე მნიშვნელოვანია, რომ აღინიშნოს ერთი გარემოება. ზოგადად დაკვირვება ის შედეგად და ძალიან ბევრი კვლევებია უკვე ამაზე ჩატარებული, რომ ესა თუ ის დაავადება, ეს იქნება ენდოკრინული დაავადება, კარდიოვასკულარული, ნევროლოგიური თუ სხვა, COVID ინფექცია აჩქარებს ამ დაავადებების გამოვლინებას და ისინი შესაძლოა წლების შემდეგ გამოვლენილიყო, თუმცა COVID ინფექციის შემდეგ ისინი პროვოცირება ხდება მათი და უფრო ადრე შეიძლება COVID-მა ესა თუ ის დაავადება რო გვაპოვნინოს და შესაბამისად უკვე დროული ინტერვენციების საფუძველზე მოხდეს მისი დროული გაჩერება ამა თუ იმ ქრონიკული დაავადების.